ალბომ შვიდობისა, ჩვენ ცოტა დაგვიძველდა ეს საუბრები, მე გიორგის დათო პაიჭაძეს, რომელიც დღეს ჩვენთან არ არის და სტუმრებს და აი ახლა გვაქვს ძალიან საინტერესო შეხვედრა, ესე იგი გივი ქარჩავასთან და ბუბა კუდავასთან. მე წარმოგიდგენთმათ, ვით სოციალურ ქსელებში ხართ ალბათ ბევრი იცნობთ და ისედაც საზოგადოებრივი მოღვაწეობიდან, მაგრამ მაინც ბუბა არის გამომცემლობა არტანუჯის დამფუძნებელი, ისტორიკოსი და გივი არის ესე იგი ჟურნალისტი, ამავე დროს მეგრული, ეს ელექტრონული სააგენტოა ხო თუ რა არის სკანი? მეგრული ენის ასოციაცია, მეგრული ენის ასოციაცია და ჟურნალის სკანი. ხო, ჟურნალის სკანი, მეგრული ენის ასოციაცია. ბუბა ამავე დროს არის გამომცემელი მეგრული ენის თვითმასწავლებლისა და საერთოდაც საუბარი გვექნება მეგრულ ენაზე. მე ჩემი დამოკიდებულება შემიძლია გითხრათ, რომ თუკი საზოგადოებაში ვინმეს კიდევ აქვს ეჭვი, რომ მეგრული ენა არის ენა, მე ეს ეჭვი არ მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ლინგვისტი არ ვარ, მაგრამ მე მგონია, რომ ლინგვისტის გადასაწყვეტი არ არის, რომელი ენა ენაა, რომელი ენა ენების რა ასე ვთქვათ იერარქიაში როგორ ჯდება, მთავრდება დიალექტი, იწყება ენა და ასე შემდეგ. ეს პირველ რიგში არის თვითონ ამ ენაზე მოლაპარაკე ადამიანების გადასაწყვეტი. თუ მათ აქვთ განცდა, რომ ეს არის მათი ენა, მათი იდენტობის ერთ-ერთი უმთავრესი ნიშანი, ეს ასეც არის და ვერავინ ამას ვერ შეცვლის, ვერ უკარნახებს და ასე შემდეგ. ხო, გიორგი, თუ იტყვი რაღაც, თუ არა შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი? მე მგონი, რომ ძალიან საინტერესო თემაა და დიდი მადლობა დათოს, რომ ეს როგორც თემა ასე ვთქვათ აქტუალური გახადა ჩვენი რადიოსთვის. მე რა ქვია, ძალიან მოკლე ასე ვთქვათ რაღაცა პაექრობა შეიძლება დავარქვათ, თუ იდეათა მიმოსვლას ასე დავაკვირდი ფეისბუქის ერთ-ერთ ჯგუფში და მე ძალიან დავინტერესდი რა, იმიტომ რომ ლაპარაკი რაზე იყო ხო, რომ ესე იგი ვთქვათ მეგრული ენა რამდენად შეიძლება იყოს, რამდენად შეიძლება პასუხობდეს თანამედროვე მოთხოვნებს ასე ვთქვათ, სასაუბრო მე მგონი აქ დანიშნულებით იყო ნახსენები და რამდენად შეიძლება საერთოდ საინტერესო იყოს და აქტუალური ჩვენი საზოგადოებისთვის და მე იქ უკვე მოყვებოდა კომენტარები, ისწავლებოდეს, არ ისწავლებოდეს ასე შემდეგ. მე თვითონ ენებთან მქონია გარკვეული შეხება, უმცირესობა და ჩარჩო კონვენციესთან მქონდა შეხება და ენების საკითხი იქ ძალიან ახლოს დგას და მე აი რაღაც ძალიან გამიკვირდა მართალი გითხრათ, როდესაც აი კოშუბების საკითხთან მქონდა შეხება პოლონეთში, ხო? სადაც ასევე ენის საკითხი დგას, ვიყავი თვითონ ამ პროვინციაშიც რაღაც და როგორც რაღაცა ქართულ ენაზე მოლაპარაკეს, ყოველთვის ესეთი განცდა მაქვს, რომ ესე იგი ენა რადიკალურად განსხვავდება სხვა ენისგან, ხო? და იქ ცოტა გამიკვირდა კოშუბების თემა, ისევე როგორც გამიკვირდა ჰოლანდიაში, ვთქვათ, ეხა დამავიწყდა მართალი გითხრათ, ადგილობრივი ერთ-ერთი ენა იყო, რომელზეც ადგილობრივი მოსახლეობა მოითხოვდა სასამართლოს წარმოებას. ასე რომ მე მგონი საკმაოდ აქტუალური ხდება ეს საკითხი დღეს საქართველოში და ძალიან საინტერესოა. მე ყოველთვის მეგრული ენა ნასწავლი მაქვს როგორც დიალექტი, რაღაცა ერთ-ერთი ვთქვათ ნაირსახეობა ძველი პროტოქართულის რაღაც ესეთი, თუმცა ვერ გავიგე ეს რას ნიშნავს, როდის გავდა ეს ენა ქართულს. ასე რომ მე მგონი რა ვიცი, ყველასთვის საინტერესო თემა იქნება და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ სტუმრებს. ერთსაც დავამატებ, აი რაღაცა ფილმს უყურებდი დღეს, სერბულად იყო და ნუ აი განცდა მქონდა რომ მესმის, იმიტომ რომ რუსული ვიცი, ცოტა პოლონური ვიცი და ნუ მესმის, გამოდის და ეხლა რა ვქნათ, ეს ენები უფრო გასაგებია სწავლის გარეშე მისი წარმომადგენლებისათვის, ვიდრე ვთქვათ აი ჩვენ თუ არ ვიცით მეგრული, რომ გავიგოთ მხოლოდ ქართულის მეშვეობით მეგრული და ეხლა ისინი ენებია და მეგრული ენა არ არის. მოკლედ მე აქ გავჩუნდები და სიტყვას გაძლევთ თქვენ, ნუ როგორც ამ თემაზე აი ვთქვათ რანაირად საზღვრავთ, რომ მეგრული ეს არის ენა და არა დიალექტი და მერე უკვე ვისაუბროთ იმაზე, თუ აქედან გამომდინარე რა ნაბიჯები არის გადასადგმელი. ანუ ბანური
ბუბას სახელი ჩემზე ადრე იწყება, ბუზე იწყება, ამიტომ ბუბას დაუთმოთ სიტყვა პირველი და შემდეგ. მეგონი გვარითაც ეგრე გამოდის, ხო? გვარითაც ეგრე, კი ბატონო, ბუდა უარჩა. ახლა ასაკსაც ნუ გაუსმართ ეს ასა. კარგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემისთვის. მე მგონია, რომ დღეს ყველაზე მეტად აი ამ თემას ჭირდება სწორედაც საუბარი, რაც აკლი, აი რა, რითი უნდა დაიწყოს, რომ მეკითხებიან ხოლმე საუბრით და ფიქრით უნდა დაიწყოს ამ პრობლემა მის გადაწყვეტა. და მივესალმები ამ ტენდენციას ზოგადად აი ბოლო წლებში, ვფიქრობ ბევრი მიზეზის გამო, რაღაც მიზეზთა თანხვედრა იყო, რომ როგორც ჩანს შემზადდა პერიოდი, როდესაც ასეთ საკითხებზე, მათ შორის ერთ დროს საჩოთიროდ მიჩნეულ საკითხებზე ადამიანებმა დაიწყეს მსჯელობა, რაც ძალიან კარგია. რაც შეეხება ენა დიალექტის საკითხებს, აქ დაგეთანხმებით დავით, რომ ნაწილობრივ დაგეთანხმებით. ერთი მხრივ უმთავრესი არის, რა თქმა უნდა, ამ ენების მატარებელთა პოზიცია, მათი დამოკიდებულება. მეორე მხრივ არის ლინგვისტური კრიტერიუმებიც, ასე ვთქვათ. ორივეს აქვს თავისი რაკურსი და ორივე თავისი რაკურსიდან უყურებს, ხო? არის ასე ვთქვათ სოციოლინგვისტური რაკურსი და არის ლინგვისტური რაკურსი. ლინგვისტური რაკურსიდან ახლა ვთქვათ აზერბაიჯანული და თურქული ობიექტურად რო შევხედოთ, ლინგვისტური კუთხით რო შევხედოთ და ყველაფერი სხვა დავივიწყოთ, ცხადია ერთი მეორის დიალექტია, ან რაღაც საერთო ენის დიალექტებია. ასევე სერბული და ხორვატული ხო საერთოდ, ჩეჩნური და ინგუშური მაგალითად, ხო? და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ თანამედროვე ეპოქაში და ნებისმიერ ეპოქაშიც ასე იყო, ალბათ საქმეში ერთვებოდა ძალიან ბევრი სხვადასხვა კრიტერიუმი, პოლიტიკური, კულტურული, რელიგიური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რა კუთხიდან შევხედავთ და უშუალოდ იქიდან შეიძლება რაღაცა სახელების დარქმევა. ლინგვისტური თვალსაზრისით აქ ორი აზრი არ არის. ახლა სერიოზულად ამაზე ლინგვისტები ამდენადაც მე ვიცი არ კამათობენ, ეს არის ერთი ენა და ვარის იმაზე მხოლოდ ეგრული და ლაზური, ასე ვთქვა, ცალცალკე ენებია თუ ერთი ენა ორივე. აქაც იგივე საკითხებია, ლინგვისტურად ერთი ენის დიალექტებია, მაგრამ სოციოლინგვისტურად ასე ვთქვა რთულად არის. აქვე როგორ გინდა შენაუხსნა ლაზებს, რომ იცი რა შენ ენას რა ქვია, ლაზური არ ქვია, ლაზურ მეგრული ქვია, კოლხური ქვია, ან სამეგრ, აი ცოტა რთულია ასე ვთქვათ თანამედროვე პოლიტიკის, ვთქვათ იქ რელიგიური ფაქტორებიც არის და ბევრი რაღაცის კათოლიციზმებით. ანუ ამ ბოლო პერიოდში, ახლა გივით სიტყვის ალბათ ამაზე, ბოლო პერიოდში, ბოლო 2000 წლეულის მანძილზე დაახლოებით შეიძლება ითქვას, საქართველოში გაჩნდა ასე ვთქვათ აქტიურად ჯგუფები, რომლებიც ამტკიცებენ, რომ ეს არის დიალექტი, აი გიორგი მახსენა, პროტოქართველურის დიალექტია. ანუ პროტოქართველური არის ჩვენი საერთო ქართველური ენა, ყველასი ჩვენი წინაპრები ვთქვათ საუბრობდნენ ამ ენაზე და შემდეგ ეს ენა დაიშალა, რომელიც დღეს აღარ არსებობს, ასე ვთქვათ ჩვენი ფუძე ენაა, შემდეგ დაიშალა ცალკეულ ენებად და ამ თვალსაზრისით იმ პროტოქართველურის დიალექტი გამოდის, კი ვთქვათ, მაგრამ ქართულის დიალექტი, თანამედროვე ქართულის, რომელიც მეგრულის პარალელურად ვითარდებოდა და იქმნებოდა, მისი დიალექტი ვერ იქნება, ხო, მეგრული. გარდა ამისა, თავი დავანებოთ ამ ჩემთვის სიმართლე გითხრათ, ეს ტერმინოლოგიური საკითხები უფრო მეორე ხარისხოვანია. თქვათ იყოს დიალექტი, თქვათ იყოს დიალექტიც, ხო, თქვა. ეს ჩვენ გვათავისუფლებს რაღაც ვალდებულებისგან, რომ ამ მემკვიდრეობაზე ვიზრუნოთ, მას მოუაროთ, მას სერიოზულად შევხედოთ, თქვათ გაქრობის საფრთხის წინაშე თუ არის, მის გადარჩენაზე ვიფიქროთ და ასე შემდეგ. კიდევ ერთ საკითხი და მე ივის გადაულოცავ სიტყვას, რომ ძალიან არ გამიგრძელდეს რა, საზოგადოების გარკვეულ ნაწილს, დიდ ნაწილს, აი ამ თემებზე საუბარი აშინებს და აფრთხობს იქიდან გამომდინარე, რომ თვლიან, რომ დაუშვათ, თუ რა ქვია, თუ მეგრული ენა, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ მეგრელი ქართველი არ არის.
და ძალიან კაფეოთ უნდა განმარტოთ, რომ ენა იდენტობის განმსაზღვრელი სერიოზული ნიშანია, მაგრამ არა ერთადერთი ნიშანი. მსოფლიოს ისტორიაში შეიძლება ძველში თანამედროვეში ვნახოთ უამრავი შემთხვევა, როდესაც სხვადასხვა ენაზე მოლაპარაკე ადამიანები, ან ბილინგვა ადამიანები და ვთქვათ ერთენოვანი ადამიანები, ყველანი თანხმდებოდნენ, რომ ერთი ერის წარმომადგენლები არიან. ან პირიქით, ერთ ენაზე მოლაპარაკე ადამიანები აქვს სხვადასხვა იდენტობა. მაგალითად, ინგლისურენოვანი ავსტრალიელიც და ბრიტანელიც, მაგრამ ავსტრალიელი არ გეტყვის, რომ მე ინგლისელი ვარ, ხო? თუმცა გეტყვის, რომ ინგლისური ჩემი მშობლიური ენაა. ანუ აი ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ადამიანი, რომლისთვისაც ქართულიც და მეგრულიც მშობლიური ენაა, ქართულიც და სვანურიც მშობლიური ენაა, და ასეთია ძალიან ბევრი ასიათასობით ჩვენი მოქალაქე, ხო? ეს ის თავისუფლად იტევს იმას, რომ იდენტობა მას ჰქონდეს ქართული და საერთო ჩვენი სახელმწიფოს მოქალაქე იყოს, ხო? ასე რომ აი ამას თუ მოხსნით და უშო ამას თუ კარგად განმარტავთ, მე მგონი ძალიან ძალიან ბევრ ადამიანს გაუქრება შიშები. რაც აფერხებს აი ამ ენების განვითარებასაც, ამ ენებზე ზრუნვის საქმესაც და ზოგადად ჯდელობის საკითხს აფერხებს. აქედან გამომდინარე ბევრი თვლის, რომ სხვადასხვა სოციალურ ქსელებში შეგიძლია ნახოთ, ეს არ არის მოგონილი, ბევრს ყოფნის გულწრფელობა, ყოფნის სითამამე, რომ ეს აზრი პირდაპირ გააჟღეროს, რომ ზოგი ამბობს, რომ სჯობს გაქრეს ეს ენები, რათა გაქრეს სხვაობა ჩვენ შორის და გაქრეს ეს საჩოთირო საკითხები, რომელიც მას გონია, რომ საჩოთიროა. ასაგებია, მოდი აი გივისაც მოусმინოთ და მე რაღაც საკითხებზე ჩავღმავდეთ. კი ბატონო, მე დათო შეხო ძალიან საინტერესო თემას, ცნობიერების და ახმის, რა არის ენა და რა დიალექტი და ვინ და როგორ უნდა წვეტავდეს ამას, წვეტდეს. ასევე გიორგი შეხო ძალიან საინტერესო საკითხს პოლონეთში ქაშუბების, კოშუბების თემას, რომელთანაც პარალელის გავლება ჩვენ შეგვიძლია, თუმცა რადგან ჩვენ ყავს მენელი, ვინ შეიძლება არ იყოს გათიცნობიერებული ზოგად ლინგვისტურ მოცემულობაშიც კი ძალიან მოკლედ ვიტყვი იმას, რასაც ბუბა შეეხო ცოტა უფრო დეტალებში. ქართულ ენათმეცნიერებაში არსებობს თეორია საზოგადოებრივად და ზოგადად უფრო სწორედ საყოველთაოდ აღიარებული, რომ როგორც ყველა სხვა ენის წინაპარი, ჩვენს ამ ოთხ ენასაც ყავდა ერთი საერთო წინაპარი, რომელსაც ერქვა პირობითი დასახელება, ესეთი პროტოქართველური ენა, რომელმაც დაახლოებით 4000-5000 წლის წინ დაიწყო დაშლა. და ამ საერთო სხეულს პირველი გამოიყო დეეტერსის სქემის თანახმად, იყო ესეთი ენათმეცნიერი, გამოიყო სვანური, იმიტომ რომ გეოგრაფიულად განცალკევდა და იზოლაციაში მოექცა. სვანური რომ გამოიყო დაახლოებით 900 წელიწად თუ 1000 წელიწად პირობითად, ეს მასა, ნარჩენი მასა ამენის აგრძელებდა, ანუ მეგრულის და ქართულის ერთიანობა აგრძელებდა ერთ სხეულად ცხოვრებას და დაახლოებით 4000 წლის წინ ეს სხეული დაიყო ორ ენად, ანუ მეგრულ აზურის წინაპარენად, რომელსაც პირობითად ზანუს უწოდებენ, ან კოლხურს და ქართულ. ანუ ქართული და მეგრული არის ასაკიტოლი ენები ამ შემთხვევაში, სვანური ამ თეორიის თანახმად უფრო ძველი არის და შემდეგ უკვე ხდება დაახლოებით 1000 წლის წინ მეგრულის და აზურის დაყოფა, იმიტომ რომ აქ ქართული ენის შეჭრამ შავი ზღვის პერიოდში აჭარის და გურიის ტერიტორიაზე, რომელმაც გაწყვიტა ამ ენის ერთიანობა და ჩამოყალიბდა ორი ენა. სამწუხაროდ ვიღაცებს ამ ბოლო დროს როგორც მოახსენა გამოშენ ადამიანები, ვისაც არ მოსწონთ ის, რომ ეს თეორია არსებობს და განაპროტო ქართული ენის დიალექტებს უწოდებენ, პირდაპირ ამბობენ ეს ადამიანები, რომ არსებობს ქართული სამწიგნობრო ენა, ხოლო დიალექტები არ არის სამეთქმელო ქვესისნები, ანუ დაკლინების ტენდენციით იძახიან ამას რა. ხო, ეს იყო ზოგადი შესავალი, რომ ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე. რაც შეეხება ახმის საქმეს, რა დიალექტია, რა ენა, აქაც სწორი თქვა. არსებობს დიალექტი, არსებობს მეგრული და სვანური ხშირად და ლაზური
ქართული ენის დიალექტების სიმწყეში ამ დათოლფრად მაგალითად კახურიან ქართული დიალექტისა რაც არასწორია იმიტომ რომ მეგრულს და სვანურს თვითონ აქვს დიალექტები როგორც ქართულს და ახმას რაც შეეხება აი მაგალითად კახელ ადამიანს ან რაჭულს ან გურულს რო კითხო როცა ის მეტყველებს თავის დიალექტზე შენ რა ენაზე მეტყველებ ის აუცილებლად გიპასუხებს რომ ის მეტყველებს ქართულ ენაზე აი სვანი როცა სვანურად საუბრობს ან ლაზი ლაზურად საუბრობს ან მეგრელი მეგრულად მას თუ კითხო რა ენაზე მეტყოლებს ის იმ მომენტში ის გიპასუხებს მეგრულად სვანურად ან ლაზურად აი ეს არის ძალიან მარტივად დანახული თვითახმის მომენტი თუ როგორ აღიქვამენ თვითონ ამენის პატარებლები აი ენებს და მათ სტატუს ან მათ ცნობიერებაში მეგრული ენა თუ დიალექტი ცხადია ჩვენს მე მეგრელი ვარ ჩვენ ცნობიერებაში მეგრული არის ენა ანუ როცა ვთქვათ შობელი ტუქსავს ბავშვს ეგუბნება რაღაცას და იმას არ ისმის აი დატუქსვის ფორმასაც ეგეთი მეგრული ენა რატო არ გესმის ის არ ეუბნებას მეგრული დიალექტი რატო არ გესმის მეგრული ენა რატო არ გესმის და ასე შემდეგ ეს რაც შეეხებოდა თვითახმის მომენტს და მესამე ხაშუბებზე ვილაპარაკეთ ჩვენ ბოდიში ენა როგორ არის მეგრულად ნინა ნინა არის მეგრულად, ნენა არის ლაზურად და ნინ არის სვანურად. კოშუბების თემა ჩვენთვის არის გიორგი საინტერესო, იმიტომ რომ პოლონელების და კოშუბების მაგალითი და პრაქტიკა არის საუკეთესო ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ პოლონური და კოშუბური ცალ-ცალკე ენებადაა აღიარებული და ასევე კოშუბების თვითახმაში კოშუბური ენა არის პოლონური, მეგრულისგან, სვანურისგან და ქართულისგან განსხვავებით ისინი ძალიან გვანან ერთმანეთს, აი დაახლოებით ისე გვანან, როგორც თურქული და აზერბაიჯანული, როგორც ბუბა მახსენა. ანუ ურთიერთ გაგებინების პრობლემა დიდი არ არის, თუმცა მაინც ენებია. და კოშუბების აღმაში კოშუბური არის ენა, თუმცა მათი ნაციონალური იდენტიფიკაცია არ გადის პოლონური ნაციონალური იდენტიფიკაციის გარეთ. პოლონელებმა ოთაშორის ადადგეს ეს ნაბიჯი 90-იან წლებში და კოშუბურ ენას მიენიჭეს რეგიონალური სტატუსი, რეგიონალური ენის სტატუსი. ისწავლება სკოლებში, არსებობს პრესა, არსებობს მედია და ასე შემდეგ. და კოშუბური ენაზე მოვაწე მწერლები, პოეტები, დრამატურგები პოლონეთს აღიარებული ყავს საერთო ეროვნულ მათ მიერ შექმნილ ნაწარმოებების საერთო. დიდი ბოდიში კი მოკლედ ძალიან დიდი მადლობა აი ზუსტად ეხლა უკვე ისეთ ნაწილზე გადადიხარ ესე იგი რომელიც ცოტა არსებითად უკვე სულის ჩვენი დისკუსიის ფორმატს და რატომ ვიტყვი იმიტომ რომ ენაზე დისკუსიას აქვს ორი განზომილება ენა როგორც კულტურული მოვლენა და ენა როგორც პოლიტიკის ნაწილი ხო ესე იგი პირველ რიგში ჩვენ ვთქვათ რაღაცაზე ლაპარაკობთ როგორც იდენტობის ნაწილზე როგორც კულტურულ ფენომენზე და აი ეს ძალიან საინტერესოა აქ, იმიტომ რომ მე მგონი აი სწორედ აქ საკმარისად არ ულაპარაკობთ ქართველები, ან ჩვენ ხედავთ ენობრივ მრავალფეროვნებას როგორც საფრთხეს და არა სიმდიდრეს და აი რატომ უნდა დავინახოთ სიმდიდრეთ მაგალითად ეს ძალიან საინტერესო არგუმენტი იქნებოდა, იმიტომ რომ მაგალითად ვიღაც იტყოდა რომ იცი რა, აი ვეფხისტყაოსანი მაგალითად ქართულ ენაზეა შექმნილი, აბა რა დაწერა ვთქვათ ვინმე სვანურად ან მეგრულად, ხო, რითი უნდა ვიამა ხო ხო იქნება ეს უბრალოდ სოფლებში გამოყენებული რაღაც ენაა რომელზეც მხოლოდ რა ვიცი წებსები შეიძლება ესაუბრებოდნენ ერთმანეთს აი რა ღირებულება ამაში თქვა როგორც კულტურული ნაწილი ეს ერთია და მეორე თუ ხედავთ ღირებულებას უკვე მეორე ელემენტი შემოდის ხო დავახარჯოთ ესე იგი ამ საქმეს ფული იმიტომ რომ იქ სკოლაში სწავლება არის თუ იქ გამოცემა თუ ეს უკვე ყველაფერი სახელმწიფო თავის ბიუჯეტში აიღო ხო იგივე პოლონეთში და ეხა გამახცენდა ზუსტად ფრიზიელები იყვნენ თუ არ ვცდები ასე ზუსტად ჰოლანდიაში რომელიც ეგ სასამართლოზე დაობდნენ და იქაც საინტერესო არგუმენტი იყო რომ მოსამართლე უარს ამბობდა ფრიზიულის სწავლაზე ამბობდა რომ მე ამენაზე ვერ ვილაპარაკებო და თქვენ რაც გინდათ ისკენით მოკლედ თუ გინდათ რომ მე მოსამართლე ვიყო აგერ ლაპარაკო სახელმწიფო ენაზე და მიმიღეთო და მოკლედ იმ პროვინციას არ ყავდა მოსამართლე რომელმაც ისენა იცოდა ასე რომ აი ეს უკვე პოლიტიკის ნაწილი შემოდის ხო და მოდი გინდა მოდი კულტურული ამოვწუროთ თქვა თუ საინტერესოთ თulit ამ ნაწილს და გადავიდეთ თუ გინდა მერე მეც ვიტყვი ერთ რამეს ცოტა არ დავეთანხმები გიორგის თუმცა
მსახლიანობაში გასაგებია მისი ლოგიკა. მე ვიტყოდი, რომ ერთ მხარეს არის კულტურა და მეორე მხარეს სამართლებრივი თანამედროვე საკითხები. პოლიტიკა იქაც არის და იქაც. პოლიტიკა სულ არის და ყველაფერში არის. და ერთი რისი თქვა მინდოდა ახლა, ვისაც წაუკითხავს საქართველოს ისტორიის ნარკვევების პირველი ტომი და იცის ის თეორია, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ და სკოლაშიც ამას ასე ასწავლიდნენ, როცა ასწავლიდნენ, ახლა უკვე აღარ ვიცი ვისად რა ასწავლიან. Ხო, ну აი ეს ვადები თუ ეს ქრონოლოგია ცნობილია, ხო, 1000 წლეულებია გასული მას შემდეგ, რაც იმ ერთიანი პროტო ქართველური ენიდან, რომლის პარამეტრების დადგენა ნუ ფაქტიურად შეუძლებელია, ისე ვიმეორებ, ლინგვისტი არა ვარ, მაგრამ ეს რა იყო, ამას ვინ გაითქვის სრულფასოვნად, მაგრამ აი მაშინ დაიწყო უკვე აი ამ 1000 წლეულების წინ ეს გაყოფა, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, ხო? შესაბამისად აქ მინდა ცოტა აი პოლიტიკურ იდენტურობის საკითხი შევიტანო, რომ ქართული სახელმწიფოებრიობა როცა ჩდება და გარკვეულ პოლიტიკურ იდენტობის კონტურები იკვეთება, მე მიმაჩნია, რომ საბოლოო ჯამში თანამედროვე გაგებით ეს მე-19 საუკუნეში დასრულდა ეს პროცესი, მაგრამ ნუ დაიწყო ადრე ფეოდალების დონეზე, რომლებსაც გლეხებთან მაინც და მაინც საერთო არაფერი ჰქონდა და ასე შემდეგ, ხო? უკვე დიდი ხანია ეს ორი დიდი субстраტი ენობრივი, აღმოსავლური და დასავლური და დასავლეთში კიდევ ორი, ანუ ჩრდილო-დასავლური სვანური არსებობს. და მხოლოდ მერე იწყება ყველა მათგანის მონაწილეობით პოლიტიკური იდენტობის ფორმირება. ხო, ეს აჩვენებს, რომ ეს ენობრივი სხვადასხვა ნაკადები სულაც არ უშლიდა ხელს, რომ მერე მათ საერთო პოლიტიკური ისტორია ქონოდათ ამ ჩვენ წინაპრებს. ეს ერთი და მეორე, რაც შეეხება კულტურას, გიორგი, აი რაშიც არ დაგეთახმები, ის არის, რომ უпростоრად აი ვიღაცა თუ დასვავს კითხვას, რომ აი მერე რა ღირებულება აქვს ამას, კაცო, ამას აქვს ღირებულება იმათვის, ვისი იდენტობის ნაწილიც არის. და სხვას არ აქვს უფლება უკარნახოს სხვა იდენტობის მატარებელს თავის ენაზე, რა თარგმნოს, როგორ გააკეთოს, რა ასწავლოს და რა პარამეტრებში ასწავლოს, მაგრამ ამ ყველაფერს რეგულირება ჭირდება და ფულიც ჭირდება. ამ საკითხზეც სასაუბროა. Ну, აი მოკლედ აი ეს კულტურულ-პოლიტიკური ნაწილი თუ ამოვწურეთ, არ ვიცი, თუ დაამატებთ ბუბა გივი, თუ არა მერე გადავიდეთ აი სამართლებრივ და აი მენეჯმენტის საკითხებზე, რომ რა უნდა ქნას სახელმწიფო. მე ისე მოვას მერე კოშურებს დავაგრძელებ და დავასრულებ, ზუსტად გიორგი სწორად გას გამაწყვეტინა, მივდიოდი მაქამდე და ლოგიკურად დავასრულებ. ბუბას მომსმენ ახლა მეც და შემდეგ. კი ბატონო, მოკლედ ვიტყვი, კულტურული როგორც მემკვიდრეობა, როგორც ფასეულობა, ასე გავანებოთ იდენტობის საკითხს, თქვათ, რომცა ერთი არის უმდიდრესი ენები. მეგრულ ლაზურიც და სვანურიც არის უმდიდრესი ენები, რაც გამოხატულია, რა ვიცი, ასე თქვა, დიდარ ლექსიკაში, ძალიან საინტერესო და ორიგინალურ გრამატიკაში, საინტერესო პარალელებით ან თვითყოფადობის ნიშნებით და ასე შემდეგ. ამაზე მეტყველებს, თქვა, მეცნიერთა, რა ვიცი, საუკუნე ნახევარს ითვლის თუმეც არა ამ ენების კვლევა და ისინი უკეთ დაასაბუთებენ ამ ენების სიმდიდრეს. თუმცა ასე რომც არ იყოს, ასე რომც არ იყოს, განა ვის აქვს უფლება, რომ აი მის მიხედვით აწონოს? ისტორიული ძეგლი ავიღოთ, ხომ? ეს არის სვეტიცხოველი თუ ეს არის რაღაცა პატარა შუა საუკუნეების ხიდი ან ნახიდური? ხო, ამის მიხედვით ხო არ საზურავთ? ჩვენ ეს ხიდი და ნახიდურიც უნდა შევინახოთ და მასაც უნდა მოუაროთ და სვეტიცხოველი და ალავერდიც, ხომ? ამას გვავალდებულებს ერთი კანონმდებლობა, მეორეც ჩვენი აღქმა და ჩვენი დამოკიდებულება ზოგადად კულტურული მემკვიდრეობის მიმართ. უამრავი რამ არის აი ჩვენ ქვეყანაში, გაიხედავთ, თქვათ, ჩდებიან ჯგუფები, რომლებიც ზრუნავენ, რომ მოდი გადავარჩინოთ ეს, გადავარჩინოთ ის, აგარ თქვათ, ძალიან დიდი ძალისხმევა გაიღეს ადამიანებმა, რომ გადაერჩინათ და უშუალოდ ეგრეთ წოდებული კავკასიური ნაგაზი, რომელიც თურმე ქართული ნაგაზი ყოფილა და ასე შემდეგ, ხო? აი მემკვიდრეობა
ბებზე ზრუნვა ადამიანის ბუნებრივი მოთხოვნილებაა, ხო? მიუხედავად იმ დანიშნულ მისი წონისა თუ დანიშნულებისა, ვიღაცას რომელიღაც მემკვიდრეობად ყოველთვის გაჩნდებიან ადამიანები, რომლებიც არამხოლოდ მეგრულის, არამედ სხვა ნებისმიერი სხვა მემკვიდრეობის ნიმუშის მიმართ ეკნებათ ისე დამოკიდებულება რა დროს ეგარეთ და რა დროს მაღაზე ფულის ხარჯვაა, ხო? ზოგადად დამოკიდებულება რო უნდა ჩამოვიყალიბოთ, ეს ცალსახაა. თუმცა რა დონეზე ხარჯოთ ფული, რაზე ვიზრუნოთ კონკრეტულად, აი რა მასშტაბები მივცეთ, რა თანხები გამოვყოთ და ასე შემდეგ. ეს ცალკე საკითხებია და ცალკე სამშელოა. და გარდა ამისა, კულტურა იქით იყოს და ითქვა აქ და მეც გავუსვავ ხას, რომ ეს არის მშობლიური ენა ძალიან ბევრი ადამიანისთვის. ძალიან ბევრი ადამიანისთვის საქართველოში მშობლიური ენაა და ჩვენ უწყვიტავთ, რომ რა დროს შენი მშობლიური ენაა, როდესაც აი აგერ ხალხი მარსზე მიფრინავს და ინგლისური ვასწავლოთ ბავშვებს, ჯობია და განვითარება და ასე შემდეგ. ხო, აბსურდია ამაზე საუბარი. იგივე დადგება დრო, სხვათა შორის მომავალს ასეთ წინასწარმეტყველებად დადგება დრო, სადღაც საშუალოდ ნახევარ საუკუნიდან ერთ საუკუნის შემდეგ პერიოდში, როდესაც ქართულის მსგავს ენებსაც ასეთი კითხვების წინაშე მოუწევს თავის მართლება და გადარჩენა, რომ გამოჩნდება ჩვენი შვილთაშვილის შვილები და უშუალოდ შეიძლება ფიქრობდნენ, რომ აი რა დროს ქართული ახლა ხელმისაწვდომია ინგლისურად ყველაფერი, ხო? და კი ბატონო, შევინახოთ ის წიგნებში იყოს რაღაცა, დავაფასოთ პატივიცეთ როგორ ჩვენი წინაპრების ენას, მაგრამ მორჩა უკვე ამაზე ფულის ხარჯვა სისულელია. აი ეს აზრი გაჩნდება აუცილებლად. ასე რომ ხო, იდენტობასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა დავამატოთ და ეს ყოველთვის გვახსოვდეს, რომ როდესაც ამ ენებზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ყოველთვის წოლა თუ შურიც, ბაცბური, რომელიც მართალი არ არის ქართველური ენა თავისი წარმოშობით, მაგრამ აბსოლუტურად იგივე პრობლემების და კიდე უფრო მწვავე პრობლემების წინაშე დგას და ანალოგიურად მასზეც უნდა ვიზრუნოთ ეს ჩვენი სახელმწიფოს ისა ასე ვთქვათ ვალია. ეს არის თუშეთში არის 4 ისტორიული თემი და ერთ-ერთი თემი წოვათა, ერთ-ერთი თემის მაცხოვრებლები ლაპარაკობენ ამ ენაზეც. ბილინგვა იყო ეს ხალხი, განსხვავებით სხვადასხვა მეგრელებისგან და სვანებისგან, რომლებიც როგორც წესი ქართულს ვერ ფლობდნენ, სხვადასხვა როგორც წესი გასულ საუკუნეებში, როგორც წესი მარტო ელიტა ვთქვათ. მათგან განსხვავებით ეს წოვათუშები ორენოვნები იყვნენ, ასე ვთქვათ რა, სახში ლაპარაკობდნენ წოვათუშურად და საზოგადოებაში მათ ქართულ ჩვეულებრივად ესმოდათ ლაპარაკობდნენ. და აი ძალიან კარგი მაგალითია ესა, რომ ამ ენის მატარებელი ხალხი, აბა თქვენ გაუბედეთ მათ და უთხარით, რომ თქვენ ქართველები არ ახართ, ხო? ანუ მიუხედავად იმისა, რომ მათი მშობლიური ენა არაქართველური წარმოშობის არის თვითონ ენა, იდენტობა აქვს აბსოლუტურად ქართული. ხო, ასე რომ ენა გიორგი ანწუხელიძე არის წოვათუში, სხვადასხვა უნდა ვთქვა ეს აუცილებლად. დიახ, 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 ძალიან კარგი მაგალითია ეს თუნდაც. კარგი, გივი. ხო, მოკლედ გიორგიმ დასვა პრაგმატულად სური შეკითხვა, რომ დაისმება კითხვები, რატომ უნდა ხარჯოთ ფული ამის გადარჩენაში, მოულაში, დონახარჯოს სახელმწიფომ და ასე შემდეგ. ამ კითხვაზე მე როგორც ის კითხვითვე პასუხო. აი მაგალითად, რატომ უნდა ხარჯოს სახელმწიფომ, როგორც ბუბა მახსენა, რომელიმე ეკლესია, მონასტრი, აი თქვა საკლესის საკლესიზე რატო ახშობთ, როცა დაინგრა, ხო? და სხვათა შორის ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ქრისტიანული ძეგლებზე მაქვს საუბარი, მოულაში ფულს იხდიან საქართველოსი მსხოვრები სხვა კონფესიის წარმომადგენლებიც, ანათეისტებიც, მათი სრულის საწინანდებო შეიძლება ხშე შემთხვევაში, მაგრამ იხდიან, ხო? იმიტომ რომ ესეა მიღებული, ესე ვარ შეთანხმებული კულტურული ცივილური საზოგადოება, რომ რაც კულტურული მემკვიდრეობა, ის უნდა დავიცვათ. აქ ჩვენ შემთხვევაში კულტურული მემკვიდრეობა და კულტურული მემკვიდრეობას თუ დავარქვებთ, ენა სადა კულტურული მემკვიდრეობაა, მაგრამ ხოდ ამ სტატუსში თუ დავტოვებთ, უსამართლო იქნება, იმიტომ რომ ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, ადამიანების იდენტობის ნაწილია. მეგრული ენა არის მაგალითად ჩემი იდენტობის ნაწილი. მე ამ იდენტობით ვარ საქართველოს მოქალაქე, ამ ქვეყნის კარგი შვილი და ამ ნაციონალური ერთობის კარგი წარმომადგენელი, როგორც ჩემი თავი წარმომადგენელი. სწორედ ამ იდენტობით ჩემი მეგრული ენა. ასევე ვიღაც სვანი, ვიღაც ლაზი, ვიღაც წოვათუში და ასე შემდეგ, რა. და ცხადია, მე ემოციურ დონეზე თუნდაც
როცა ვხედავ, რომ ჩემი ენა იკარგება, ხოლმე ხოლმე იმის გამო, რომ ცალკე გლობალიზაცია გვიტევს და უტევს აბსოლუტურად ფილოსოფიას და ცალკე იმის გამო, რომ ჩემს სახელმწიფოს აქვს აბსოლუტურად გაუმართლებელი შიშები იმაზე, რომ აი მეგრული ენისთვის სტატუსის მინიჭება მაგალითად შეიძლება დაგვიყოს. ენახეთ, 2011 წლის იუნესკოს დასკვნა არსებობს მაგალითად იმაზე, რომ რამდენიმე 10 წელიწადში ესენები გაკეთდა. ანუ იუნესკომ გააკეთა საკმაოდ ზედაპირული დასკვნა, მათ სიღრმისეულად არ უკლევია, თუმცა მეგრულს და სვანურს რო დააკვირდა ზედაპირული დასკვნა საკმარისია იმისათვის, რომ მიხვდეს, რომ ესენები იკარგებიან. ქართულ სახელმწიფოს, ქართულ ენათმეცნიერულ კორპუსს არც ერთი კვლევა არ ჩაუტარებია იმასთან დაკავშირებით, ესენები მართლა სავალალო მდგომარეობაში არიან თუ არა და რაცოდ ამისა ადამიანებს ჩემი ჩათვლით, ვინც წუხარ და ვინც ხმამაღლა ვიძახით, რომ ესენები იკარგება, გვეძახიან ინტერგნებს ხშირ შემთხვევაში და ძალიან მარტივია, რომ დიდი ფულის არ ჯდება ეს. სახელმწიფომ ერთი კვლევა რომ ჩაატაროს, იქნებ მართლა ინტერგნები ვართ, ხო, იქნებ მართლა არაფერი უშავს ამენებს და მართლა რომ რაღაც ცარიელ ჭიქაში ვქნით ხარეშხალს, ხო? მაგრამ არა, სახელმწიფო მას არ აკეთებს. უარეს გეტყვით ევროპის რეგიონულ და უმცირესობათა ენების ქარტიაზე, საქართველოს სახელმწიფოს აქვს გაკეთებული ჩარჩო ხელშეკრულების პროექტი, მე მგონი 2014 წელს, სადაც ჩამოთვლილია ენები, რომლებსაც უნდა გავრცელდეს საქართველოს სახელმწიფოს პატრონაჟი, სადაც ჩვენი ბიუჯეტი ამენებში არის, აი რამდენიმეს გავხსენე: რუსული, უკრაინული, თურქული, სომხური, აზერბაიჯანული, ქურთული, გერმანული, ესტონური და ასე შემდეგ. არ არის მეგრული, ლაზური და სვანური. როცა დაუსვეს შესაბამის ორგანოებს კითხვა, რომ რატო არ არის შეტანილი ამ სიაში მეგრული ან სვანური ლაზური ენები, პასუხი იყო, როგორც მახსოვს, რომელიღაც სამთავრო უწყებიდან მართლა ინტერნეტში მაგას სანახი წერილი, რომ ლაზების, მეგრელების და სვანების შობლიური ენა გახავთ ქართული, რომელსაც ისედაც აქვს სახელმწიფო სტატუსი, შესაბამისად მეგრულ ცალკე ან სვანურ სტატუსზე არ ჯდება. ანალოგიურად ცოდავს მაგალითად მედიას. მე ძალიან გამიხარდა, როცა დათომ ვითხრა, რომ აი ჩვენ ჭრელი რადიოს ფარგლებში ამ თემაზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ქართულ მედიაში ამ თემასაც ტაბუ ადევს და ხშირ შემთხვევაში სამხრივად შუქდება ხოლმე პროცესები. აი ერთ ძალიან პატარა მაგალითს გეტყვით. რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთმა ძალიან რეიტინგულმა ქართულმა ტელევიზიამ გააკეთა სიუჟეტი, მეც ვიყავ იმ სიუჟეტში, კომენტარი აიღეს ჩემგან. გააკეთა სიუჟეტი, სადაც აფხაზეთში სეპარატისტული რეჟიმის პირობებში გამოცემული მეგრული ენის სახელმძღვანელოზე იყო საუბარი. და ამ სახელმძღვანელოს გასაშავებლად, ასე ვთქვათ, და ამ აქტივობის გასაშავებლად გააკეთეს ესეთი რაღაცა. ჩავიდნენ ზუგდიდში, შევიდნენ ზუგდიდის ერთ-ერთ სკოლაში და ბავშვებს დაუსვეს კითხვა არჩევანის წინაშე, დააყენეს, რომ რომელია თქვენი მშობლიური ენა, მეგრული თუ ქართული. ხო, ну ეს ცალკე, ხო, უსაშინლესი ფაქტია, ხო, ესეთი არჩევნის წინ დაყენება. შემდეგ ამ ბავშვებს აკითხეს, ანუ წინასწარ განწყობა შეუქმნა, შემდეგ აკითხეს ამ წიგნიდან ეპიზოდები და აცინეს ეს ბავშვები, რომ აი რასაცაც უნდა ჟღერს მაგალითად ქათამი, ქოთომი მეგრულად და ანუ აი ჩვეულებრივად ძალიან ცუდი და როგორ თქვა, ეს სიტყვას ვერ პოულობ ამ სიუჟეტის შესაბამისად. დაბიო. ხო, დაბიო, კი ბატონო, დაბიო სიუჟეტი გააკეთეს, რითი სავსე არის ქართული მედია სამწუხაროდ. ამ პირობებში მიწევს ჩვენ აქტივისტებს, ვინც ეძახი ჩვენ თავს ბრძოლა ამ პრობლემასთან და ბოლო მომენტს ვიტყვი პოლიტიკურ ნაწილს, რაც შეეხებოდა მაგალითად პოლონეთზე ვსაუბრობდით და შემიძლია მეორე მაგალითი მოვიყვანო. ჩვენ როცა ვსაუბრობთ შიშებზე, რომ რაღაცნაირად ტაბუადებს ამ თემებს, ამ ენებზე სტატუსის გავრცელებას და ასე შემდეგ, ძირითადად ამ საფრთხეებს უკავშირებენ რუსეთის ფაქტორს. ესეთი საშიშროება, ასე ვთქვათ, ქონდა ესტონეთსაც დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ. აგერ ახლა და 25 წლის წინ ესტონეთშიც არის ზუსტად იგივენაირი ენობრივი მოცემულობა, როგორიც ჩვენთან. არის სეტოენა, ესეთი ენა და არის ვირუენა. რეგიონებს ვთქვათ სეტომა და ვირუმა, რომლებიც არიან რუსეთ-ესტონეთის საზღვარზე. ფსკოვის ოლქის დაწილი ისტორიულ სეტომას და ვირუმასაც წარმოადგენს და ჩვენთვის ძალიან ცნობილი რუსი მოღვაწე, იმპერიალისტური მიდრეკილებები, ცნობილი მოდესტ კოლეროვი თავის დროზე 90-იან წლებში ცდილობდა სეტო და ვირუ აქტივისტების მოსყიდვას, ასე ვთქვათ,
ამ თემის გააქტიურებას ესტონეთში, რომ აი თქვენ სეტო და ვირუ ხალხმა ადექი ხო და მოდით რა, აი თქვით რომ ესტონელები არ ახართ, ესტონეთი ჩაგრავთ, მოგცემთ ავტონომიას, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ну, მოკლედ, როგორც იქცევა ხოლმე რუსეთი ესეთ სიტუაციაში. ესტონეთმა გადადგა ძალიან ჭკვიანური ნაბიჯი, როგორც ჩვენია ხოლმე ყოველთვის ესტონელ ხალხზე, ესტონურ სახელმწიფოს. მათ იგნორი კი არ გაუკეთეს პრობლემას, პირიქით ადგნენ და ესტონელებმა მიანიჭეს სტატუსი ორივე ენას, შექმნეს სეტო ინსტიტუტი, მე მგონი ვირუს რაღაც ასოციაციაც არის, შეიტანეს სკოლებში, გამოიცემა მედია სახელმწიფო მხარდაჭერით, მოდი სკოლერობი და მისი დამქაშები გამოაცხადეს პერსონა ნონ გრატება და ამით რეალურად პრობლემა იმ ქვეყანაში ამოიწურა. რეგიონებში ესენა ისწავლება, პატარა ბავშვები საუბრობენ, მედია არსებობს და არიან ძალიან ბედნიერები. ეს არის ერთი მაგალითი, როგორ შეიძლება ამ შიშებს მოვერიოთ, დავძლიოთ და ჩვენი მოცემულობების გათვალისწინებით ადგილობრივი რაღაც ლამაზი და მშვიდობიანი მოდელი შექმნა ამ პრობლემის გადასაჭრად. აბსოლუტურად გასაგებია. მე ერთი ტექნიკური კითხვა მაქვს, გიორგი, ჩვენ როგორ აგვაქვს ზუმის ამბავი? ჩვენ კარგად გვაქვს დროის ამბავი, იმიტომ რომ თემა საინტერესოა და რომ დავამატოთ ცოტა დრო არს და არის. არა, არა, გაწყვეტა დაგჭირდება თუ არა? არა, არა, გაწყვეტა არ დაგჭირდება, არა, გაჩვეულებრივად დავაწყო. არ არის პრობლემა. კარგი, კარგი, მაშინ არ ვიცი, ახლა მე უცებ ვიფიქრე, რომ ცალკე მეორე სერია ხო არ ჩავწეროთ უშუალოდ თქვა საჭირო სამართლებრივ და ფინანსურ მექანიზმებს. აუცილებელია. ამაზე სხვადასხვა თუ ეხლავე დავიწყოთ ამაზე საუბარი. ჩემი აზრით, იმდენად მე მგონი მე კითხვები ძალიან ბევრი მაქვს ამ პირველ ნაწილზე, ესე იგი ოღონდ უფრო კითხვები არა, ჩემი აზრით ჩვენ უბრალოდ რაღაც რეაქციებს გავცვლიდით ერთმანეთში, იმიტომ რომ მართლა ძალიან ასე ვთქვათ უთქმელი საკითხი, ანუ ეს არის საკითხი, რომელზეც არ ვლაპარაკობთ რატომღაც, ანუ მე შეიძლება ვთქვათ ვილაპარაკო მეგობრების წრეში თუ მეგრელი გამოერევა ამ წრეში. ყველა სხვა შემთხვევაში ეს არ არის თემა, რომელზეც რატომღაც შეიძლება ილაპარაკო და თუ ილაპარაკებ, აუცილებლად მართლა ეხლა ვფიქრობ, რომ შეიძლება რაღაც აგრესიული კომენტარები ამას მოხვეს. ამიტომ მე მგონია, რომ ეს ნაწილი, ხო, ეს ნაწილი ასე ვთქვათ, მოდი დღეს ეს ნაწილი და აუცილებლად მეორე ნაწილი მოვაყოლოთ ამას, რომელსაც უკვე კონკრეტულ, ასე ვთქვათ, საკითხებზე გავივლიდით, ხო, იქ სკოლის. ანუ მექანიზმებს, ხო, ვთქვათ, აი რა შეიძლება. აუცილებლად, აუცილებლად. ხო, ანუ ბუბა გივი რას ფიქრობენ, რა მექანიზმებია საჭირო რა ფარგლებში? ჩვენ რამდენად ვთქვათ ვიზიარებთ ამას, თუ აქ შეიძლება გქონდეს განსხვავებული აზრები აი იმ პოლემიკაში სოციალურ ქსელში? ოღონდ ეს გავაკეთოთ დათო, ოღონდ ბოდიში ეს გავაკეთოთ დათო, მაგალითად შემდეგ გადაცემაში. ხო, ხო, მივაყოლოს ხო, დაბერ უბრალოდ. ეს უბრალოდ მოდი გავაგრძელოთ ამას. ეს რო 2 საათიანი არ გამოგვივიდეს და ძნელია ხოლმე მოსმენა 2 საათიანი საუბრების, მე მგონი გავაგრძელოთ შემდეგ. მით უმეტეს რო შუალედში მე მგონი რაღაც კომენტარებს ავკრებთ. მაშინ იქნებ დღეს შევეშვათ სამომავლოდ რა არის გასაკეთებელი იმის დაკონკრეტებას და აი დავძრათ ცოტათია ეს თემა, რაც გივიმ ახსენა, ანუ შიში იმისა, რომ ყველაფერ ამას რუსეთი გამოიყენებს საქართველოს დაშლისათვის, როგორც აი თქვათ ეს უცდია სხვაგან. აი ამაზე გივის ჰქონდა ჩემის აზრით სრულიად რაციონალური პასუხი, როგორც იქცევა რაციონალური ხალხი, ანუ მგლის შიში ცხვარს არ წყვეტს ნორმალური ადამიანი, არამედ პოულობს ამ ვთქვათ თავისი შინაგანი სამყაროს მოწესრიგების საკუთარ ძალებს, ხო? და ალბათ პასუხი აი ამ ჭრილში უნდა იყოს. რომ იმიტომ რომ რუსეთმა შეიძლება რაღაცა გამოიყენოს, ну ჩვენ ახლა ამის გამო რა, ყველანაირ ასე ვთქვათ კულტურულ მრავალფეროვნებაზე უარი ვთქვათ? აა მაგას მაგ გადაცემაში რომელიც ვახსენე, აი აფხაზეთში გამოცემულ სახელმწიფო ანალოგზე როცა იყო საუბარი, მანდ მაგ მე ნათქვამი იგივე უნდა გავიმეორო. ესე იგი, აფხაზეთში რუსები აფხაზების ხელით გამოცემენ წლებია, ვთქვათ, მეგრულენოვან გაზე, სამენოვანია ეს გაზეთი, მეგრული, აფხაზური, რუსული, რომლის ნაწილიც მეგრულად იწერება, თუმცა ცხადია სეპარატისტული ხელისუფლების და რეჟიმის ხოთბადიდებითა, ასე ვთქვათ, ახსილი, გაჟრენტილი. მაგრამ პოზიტიური ამას შეიძლება ის იყოს, რომ მეგრულად იწერება. ერთადერთი ეს არის პოზიტივი, მეტი არაფერი. Ну, იქ რაღაც ციგნები გამოდის, ასე შემდეგ აქტივობებია და ამას უჭერს ჭყალებში, უჭერს სეპარატისტული ხელისუფლება რუსების დაკვეთით ხელს.
Ну, ჩვენთან ამაზე არის ხარდია ძალიან მწვავე რეაქციები და მაშინ როცა მკითხეს რას ფიქრობდი ამაზე, მე უთხარი ძალიან გულახდილად რომ რუსეთი აი ამ თემას გამოიყენებს მანამ სანამ ის იქნება ბუა საქართველოში. ხო, ახლა ჩვენთან რო იყოს მაგალითად მეგრულოდან სვანურად მედია ჩვეულებრივად გამოდიოდეს, იყოს სკოლებში ეს ენა შეტანილი ფაკულტატურ კურსებად იქნება თუ როგორ შევიდა ამაზე მოლაპარაკება და ჩამოყალიბება შეიძლება უბრალოდ გადაწყვეტილება რო იყოს მიღებული ხო რომ სკოლებში ვასწავლით მედია გამოდის ვთქვათ ბეჭდურია თუ ტელემედია არა აქვს მნიშვნელობა ხო ამ შემთხვევაში რუსეთს თუ ვიღაცას ხადა ეს კოზირი ხელიდან ესე იგი კარგავს ამ კოზირს რომ შენ საწინააღმდეგოდ გამოიყენოს იქ თვითონ მეგრელებს გალისიაში ხო რომ მეგრელებს ეუბნებიან აწუთებიან რომ აი ქართველები თქვენ ჩაგრავა საქართველოს იმიტომ რომ თქვენ ზენას არანაირი სტატუსი არ აქვს, არაფერი გამოიცემა, აი ჩვენ გამოგიცემთ და ყველაფერს, ხო? აი ეს არის ძირითადი საჩვენებელი, ასე ვთქვათ, მათი ტრიუკი, მეტი არაფერი, ხო? ეს ტრიუკიც ანგარი როგორ ვთქვა, ესე იგი, ასს მოკლებული იქნება ჩვენ რო სათანადოდ გქონდეს მოგვარებული ეს პრობლემა აქ საქართველოში და მაგრამ ესა გივიდი მე რამდენიმე აფხაზი ხო ნა გიძიდი მოდიში მოდი აი ეს რუსეთის ფაქტორი როგორც კი შემოდის ასე ვთქვათ ეგრევე იყინება ყველანაირი აზროვნება პროცესი აზროვნების იმიტომ რომ მორჩა უკვე წითელი ხაზია და ვიცით უკვე რომ ეს უდე მაგრამ მოდი გადმოვიდეთ წითელ ხაზს აქით ესე იგი ჯერ რუსეთი არ გვინდა ჯერ ჩვენ ვართ ხო და აი არ ვიცი საბჭოთა კავშირი მაგალითად ან მე ახლა არ მიყვარს ისტორიაზე ბევრი ლაპარაკი და რატო იმიტომ რომ არ ვარ დარწმუნებული რომ როგორც წერენ ისე იყო ხო უყურებ ახლა როგორც წერენ ხოლმე რაღაცებს და ახლა კიდე 200 წლის წინანდელზე რომ ფიქრობ საერთოდ აღარ მჯერა მოკლედ დაწერილი ბევრი ტექსტის და ესეთი კომპლექსური კვლევები კი ბევრი არ მინახავს ამიტომ მოდი აი უახლეს საბჭოთა კავშირი და აი სუსლოვი უცბად გამახსენდა ეხლა რომ ლაპარაკობდით ეს სუსლოვი რატო? იმიტომ რომ ძალიან აქტიურად ციტირებდნენ სუსლოვს 90-იანებში მაგალითად აი მე რო სტუდენტი ვიყავი ხო? მაშინ თუ რამე იყო ეს ხედავ აი ჯერ კიდევ მაშინ იყო ეს ჩადებული ასე ვთქვათ როგორც ენა როგორც ესე იგი გამყოფი ხო? რომ ესე იგი საბჭოთა კავშირი ცდილობდა გაყოფას საქართველოსი ენით ხო? და ამ დროს უკვე ირთვება ესეთი კოდი რო ესე იგი საქართველოსი უცად გაჩნდება ხალხი, რომელსაც შე ვეღარ გააგებინებ ვერაფერს, ისინი ვერ გაგაგებინებენ ვერაფერს და დაიშლება. და რეალურად მოდი შევხედოთ მართლა რეალობას თვალებში, ჩვენ რო სტუდენტების ასეთი ინტენსიური მიღება არ დაგვეწყო ეროვნული გამოცდებით, საქართველოს ხალხი ერთმანეთს არ იცნობდა. რა ვიცი, აი მე კახეთის მაგალითზე გეტყვით, რომ ყველაზე მეტი ხუმრობა მეგრელზე აქვთ, მაგრამ რამდენ კახელს ყავს, რამდენი მეგრელი ნანახია ეს რო იკითხოთ ალბათ მეორე არა ხო არ ვიცი სამეგრელოში რა ხდება იცნობენ იქ დანარჩენ ის არა ქვია პროვინციებს ა სორი შენიშნა ჯერ სუსლოვზე გეტყვი რომ სუსლოვი არის დაახლოებით იგივე ტიპის ბუა როგორიც დღეს ჟირინოვსკა რომელიც გამოდის ხოლმე ტელევიზიაში და იზაფეს რომ მე დაიდიომ და თბილისი მი ბუდიმ ბამბით ამ ირვან ბაკუ თბილისი რაღაცა დაიდიომ და კონსტანტინოპოლი და რაღაცებს როიცი დაახლოებით ეგეთი ბუა კი ბატონო სუსლოვი იყო იდეოლოგი ერთ-ერთი და ის იზახდა და შეიძლება აი ძალიან მარტივად შეიძლება რომ რუსეთმა და რუსულმა იდეოლოგიამ იმპერიუმმა ნებისმიერი ჩვენი სიმდიდრე ნებისმიერი რამ გამოიყენა ჩვენ და ჩვენს აპირისპიროდ რა ანუ მაგალითად ვიცი ჩვენ ძალიან ძლიერი და ძველი ქართული ინსტიტუცია რომელსაც დღეს რუსეთი ჩვენს საწინააღმდეგოდ იყენებს სამწუხაროდ რა უნდა ქნათ ახლა ეს ინსტიტუცია უნდა გავაუქმოთ თუ უნდა ასე ვთქვათ სხვა რელსებზე გადავიყვანო დავეხმაროთ სხვა რელსებზე გადასვლაში ხო დაახლოებით იგივე თემა აქაც რა ანუ რუსეთი როგორც ფაქტორი როგორც გუა იარსებებს სულ ჩვენს გვერდით თავისთავად ცხადია სიფრთხილეს გმართებს მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ იმის შიში თუ ახლა რუსეთმა შეიძლება გამოიყენოს ადამიანებს საკუთარ იდენტობაზე უარი უთხრა და აუგრძალო საკუთარი ასე ვთქვათ იდენტობის გადარჩენა. რაც შეეხება ეროვნულ გამოცდებს და ერთმანეთის ცნობას ეს პრობლემა არსებობდა ცხადია და ეროვნულმა გამოცდებმა თუნდაც ერთ-ერთი ეს ამბავი ასე თუ ისე მოაგვარა. ინტეგრაცია კარგია, მაგრამ ინტეგრაცია არ უშლის ხელს პარალელურად იმის კეთებას, რომ ის მეგრელი რო ჩამოდის სტუდენტი სამეგრელოდან და სვანეთიდან ის თავისი იდენტობით, თავისი ენით, თავისი სიმდიდრით, თავისი ინდივიდუალიზმით და მრავალფეროვნებით მოდიოდეს და ხდებოდეს ასევე ინდივიდუალიზმით და მრავალფეროვნებით ჩამოსულ სიგნალ ან რა ვიცი, გორელ სტუდენტს თბილისში
და მეგობრობდეს მასთან. და მე ამაში ვერაფერ საპირისპიროს ვერ ხედავ საერთოდ. მოდი აი დიდი ხანია ბუბას გვისმენს და კი ბატონო. კი ბატონო. უნდა რამე დაამატოს. ჯერ ერთი მინდა ვთქვა რომ აი არასწორ აღქმებზე საუბრობდით და ერთ-ერთი ჩვენი არასწორი აღქმა არის რომ ძალიან ხშირად გაიგებთ ასეთ ფრაზას, რომ აი ჩვენ კუთხურობა და ჩვენ კუთხეები და კუთხურობა გუპავს და კუთხეს როგორც კი ახსენებ, აი მოდის რაღაცა ისე რომ არა ჩვენ ერთიანი კუთხეები ხალხო არის ჩვენ სიმდიდრე, ხო, ნებისმიერი მთლიანი შედგება ცალკეულ ნაწილებისაგან და ჩვენი გეოგრაფიული, ეთნოგრაფიული, ენობრივი, კულტურული და ასე შემდეგ მრავალფეროვნება, ეს არის ჩვენი შემკვრელი და არა ჩვენი გამთიშველი, უფრო მეტად შემკვრელი ვიდრე გამთიშველი და გივისთქმის არ იყოს, ხო, ჩვენ თუ არ ვივარგეთ, ხო, ყველაფერში გავქთიშავს, ყველგან ნახავს ხელჩასაჭიც, სადაც მივცემთ, ხო, თავისთავად მრავალფეროვნება არ შეიძლება გამთიშველი იყოს. გადავხედოთ სხვა ქვეყნებს და სხვა ქვეყნების კულტურულ, ენობრივ, გეოგრაფიულ, ეთნიკურ და სხვადასხვა მრავალფეროვნებას, მაგრამ იშლება ის ქვეყნები. ახლა ეს ერთი ესეთი მაგალითი მომაქვს, რომ ეუბნებიან ეგ სხვა ქვეყანაა და სხვა რეგიონია, მაგრამ გავიმეორებ მაინც, ინდონეზიაში არის რამდენიმე ასეული ენა, 300 ენა თუ არ ვცდები, აი იშლება ინდონეზია 300 ნაწილად, მათ შორის ერთმანეთთან დაუკავშირებელი ენები, ერთმანეთის არამონათესავე ენებია ბევრი, ხო? და აი მაგალითად კიდევ კუთხეებთან დაკავშირებით განსაკუთრებული აგრესია და ან ირონია არის, მოდი ვთქვათ პირდაპირ ესე და ყოველგვარი მიკი მოკვების გარეშე სიტყვა მეგრულის მიმართ. აი სამეგრელოს კიდე იტანს ქართული საზოგადოება ტერმინ სამეგრელოს, მაგრამ მეგრულს როგორც კი ახსენებ, ხო, აი ეგრევე მოდის რაღაც თითქოს არაჯანსაღი ასოციაციები, ან ირონია, ან აგრესია, ან რაღაც ასოციაცია სეპარატიზმთან და მეგობრულად ისა ნახევრად ხუმრობით, ხუმრობით თუ სერიოზულად შეგაგებებენ რაღაც რაღაცა ეპითეტს. აი მაგალითად მე და გივისაც გვისაუბრია და გივის პოსტებიც მახსოვს და კომენტარებიც ამასთან დაკავშირებით. აი ხო აბსოლუტურად ნეიტრალურად და კარგად და დადებითად ჟღერს ტერმინი კახელი გლეხი, ხო? აი მესხი ჭაბუკი ან რაღაცა, ხო? აი როგორც გიტყვი მეგრელი გლეხი, ეგრევე წამოვარ რა მეგრელი ქალი კარგად. აი მეგრელი, მეგრული რაღაცას იწევს ხოლმე და მე ძალიან ხშირად, ნუ ადრე შედარებით 7 ტონით ვეკამატებოდი ხოლმე და ეხლა მეტყობა ხოლმე აგრესია, როდესაც რაღაცას ვახცენებ და სეპარატიზმი რომ მოდის, რა სეპარატიზმი ხალხო, რა სეპარატიზმი თუ კი ვიტყვით რაღაცა, თქვენ მეგრული ენა ან მეგრული რაღაცა სულგუნი მაგალითად, ხო, მეგრული სულგუნი, მეგრული მეგრელი გლეხი, მეგრელი კაცი, მეგრული სუფრა მაგალითად, ხო, მეგრული საზოგადოება, აი ვთქვათ, ვამბობთ ამას, ხო, რატომ შეიძლება და ვაღიაროთ, ხო, ჩვენ საზოგადოების დიდ ნაწილში ეს რაღაცას მაინც აქ ცოტა შეგეკამათები, იმიტომ რომ მეც მახსოვს ეგ, მაგრამ უფრო ახალგაზრდობაში ან არ ვიცი კონტაქტები შემიმცირდა ხალხთან, მაგრამ ბოლო დროს რაღაცა ამ ტერმინებზე რაღაც უარყოფითი რეაქცია აღარ შემხვედრია, არ ვიცი. მე დავაკონკრეტე ბუბას ათმოს, დავით, მე დავაკონკრეტე ბუბას ათმოს, რა რისი თქმა უნდა და ზუსტად ვის, იმიტომ რომ გვისაუბრია. მედიაზეა ისევ რა, ისე მედიას თადარმი მიჩნევს ახლა ვიღაცა მედიის, მაგრამ მაგალითად როცა შუქდება რაღაცა, რომ აი კახელი მევენახეებზე არის მაგალითად სიუჟეტი, ხო, კახელმა მევენახეებმა რაღაც სეტყვისგან დაზარალებული ვენახები აღადგინეს, ან თუშმა მეცხვარებმა ვიღაცა ცხვარი ჩამურეკეს, ქართლელმა აგრონომებმა და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც კი თქვათ, სამეგრელოზე მიდგება საქმე, ეგრევე გალის რაიონის ქართული მოსახლეობა. აი დააკვირდით, ეს ტერმინი უნდა გეცნობოდეთ ყველა. შეიძლება. თქვათ, მეგრელზე მიდგება. ხო, ეს კიდე რაღაც ამოუცნობი მომენტია, აი რატომ? აი არის საზოგადო, ანუ ახლა ესე მედია ცალკე ხო არ არსებობს, ხო, საზოგადოების დიდ ნაწილში არის ესა და კიდევ აი ამას უნდა გაუსვა ხაზი, რომ აი ესეთ თემებზე როცა საუბრობთ, ხო, საზოგადოების ნაწილში ეს არასერიოზულად აღიქმება ეს თემა. აი მაგალითად საკმარისია გადაავლოთ სოციალურ ქსელებში, ხო, აი რაღაცა გამოვიდა ჩვენი თვითმასწავლებელი, ხო, მეგრული ენის თვითმასწავლებელი.
სხვათა შორის გარკვეულწილად დაგეთანხმები დავით, როგორ ჩანს, ცოტა იცვლება ტენდენციები უკეთესობისკენ არის, იმიტომ რომ გაცილებით უფრო დადებითი გამოხმაურება მოყვა თვითმასწავლებელს, ვიდრე ველოდი. თუმცა არის ძალიან ბევრი კვდება სიცილით, ასე ვთქვათ, ირონია, სიცილი, გაბრაზების სმაილიკები და რა არის სასაცილო. გამოვიდა მეგრული ენის თვითმასწავლებელი. გარკვეული ნაწილის დაახლოებით 10% იცინის ამაზე. იმიტომ რომ მათ არც ამტყუნებ, იმიტომ რომ ეს ახალია რა მათთვის, რა მეგრულ როგორ შეიძლება მეგრული ენის თვითმასწავლებელი ან მეგრულად წიგნი გამოდიოდეს. ხო, სხვათაშორის, აი პარალელს გავყვავლებ, გავსი აღქმა იყო თურქეთის ქართველებში, რომ ქართული და ლაზური როგორ შეიძლება ქართულად ვინმე მიმღეროს. აი ბაიაშახინი რო არის მომღერალი ქართველი, ხო, ისყვება რომ პირველად სცენაზე რო ვიმღერეო გაოცებულები მისმენდნენო რა, ანუ ქართული ხო ისენაა, რომელიც სახში უნდა ელაპარაკო, როგორ შეიძლება სცენაზე ქართულად, საჯაროდ ქართულად, როგორ შეიძლება. ხო, და აი ეს არასერიოზული და ირონიული აღქმები უნდა დავძლიოთ და ამას, ამ საკითხს, ამ თემას უნდა შევხედოთ სერიოზულად. სერიოზული თემაა, მემკვიდრეობა სერიოზულია, საფრთხეები სერიოზულია, საფიქრალი სერიოზულია, რაც შეეხება რუსეთის ფაქტორს, ამაზეც უნდა ვთქვა. გარკვეულწილად ეს ითქვა, მაგრამ მე ასე ჩამოვაყალიბებდი, რომ რუსეთს სად გასდის, სადაც არის მისი პოლიტიკური, კულტურული და მენტალური ველი, ხომ? სადაც არის დასავლური ფასეულობები, იმ საზოგადოებაში უკვე ვეღარ გასდის, ხო? დასავლური მიდგომა არის ამ ენების და ნებისმიერი მემკვიდრეობის ზრუნვა. და მათ შორის, აი დავით თქვენი სიტყვის თქვენ თქმის არ იყოს იმ ხალხის აზრის გათვალისწინება, ვისთვისაც ეს ძვირფასია, ხო? ეს არის დასავლური მიდგომა. როგორც კი აი ასეთ მიდგომას გავავრცელებ ჩვენ, ხო? აი სამეგრელოში სხვათაშორის არ არის ერთიანი აზრი, ვიღაცისთვის შეიძლება სულ არ არის ეს ფასეულობა, ხო? არიან ასეთი უამრავი მეგრელი სხვათაშორის, ესეც მოულოდნელობა არის ხოლმე, რომ საუბრობ ვიღაცებს რო ვეუბნები, გონიათ რომ მთელი სამეგრელო გადამკვდარია მეგრულ ენაზე. არა, ძალიან ბევრი მშობელია, რომელიც განზრახ არასწავლის შვილს მეგრულს, იმიტომ რომ გონია რომ ამით რაღაცა დაბიურურით რაღაცებით უჭედავს ტვინს და ჯობია მისი გონება მიმართოს აუშვათ რაღაც ფუნდამენტური განათლებისკენ. მაგრამ იქ ხომ არიან, თუნდაც უმცირესობაში იყვნენ, თლად 10% არ არის, მაგრამ თუნდაც 5-10% იყოს ამ რეგიონში ადამიანები, რომელთაცთვისაც ეს ძვირფასია, მათ ხომ უნდა დაუფასოთ ეს და ხომ უნდა მიბეხმაროთ თავის მემკვიდრეობის მოვლაში და გადარჩენაში. აი ეს არის დასავლური მიდგომა, როგორც კი ასეთი ღია და ღიაობა კიდე, ხო? ჩვენ რამდენიც რუსეთს რა უყვარს, ხო? კონსპირაციის თეორიები, რაღაცა ჩუმად განხილვა, რაღაც როგორც კი ღიად საჯაროდ ასეთ საკითხებს წინ წამოუწევთ, ხო? ხო, რა, კარგი, თქვა საჯაროდ, კი ბატონო, ხო, აი მეგრულად რაღაცა გამოდი, ლიტერატურა კიდე თქვა, აი ლიტერატურა, აკრძალვები რა, აი საბჭოთა კავშირში ვიცხოვრეთ ყველამ, ხო, აკრძალვები რა სიწვევს, ხო, ნახეთ, ხო, ზოგადად აკრძალული ხილი და თქვა, აი ეს ლიტერატურაზე რო არის დამოკიდებული, რომ აი ეს თარგმნეს, გაიგე შენ, რომ აი ეს თარგმნეს რუსთაველი თარგმნა, ვაჟა თარგმნა, ვის აქვს უფლება ხალხო რომ ვიღაცას რაღაცის თარგმნა აუკრძალოს? ეს დასავლური მიდგომაა თუ ტოტალიტარული მიდგომაა? აი ახლა ჩემ კაბინეტში ვზივარ მე და ვთქვათ მომინდა რაღაცის ერთი ენიდან მეორე ენაზე თარგმნა და შემდეგ ჩემი სახსრებით ან ჩემს მიერ ნაშოვნი ფინანსებით ამის გამოცემა, ვის აქვს უფლება ეს ამიკრძალოს? თუ კი ეს არა ანტისახელმწიფოებრივი და ანტი ადამიანო და ადამიანის სიცოცხლის ან ფასეულობების წინააღმდეგ არ არის მიმართული, ხო? აი ეს არის გამოსავალი ჩემი აზრით. მადლობა ბუბა. გიორგი, მე მგონი ამ პირველი ნაწილის დასასრულისკენ უნდა წავიდეთ რაღაცა დასკვნისაკენ. აი მე ჩემს ასვითყვი და მე აი მოკლედ ვისაც გაქვს სურვილი, ნუ გიორგიც ბუნებრივია ითყვის და აუცილებლად გავაგრძელოთ ეს საუბარი უკვე ამ თქვათ საკითხის გადაჭრის თანამედროვე სამართლებრივ ფინანსურ შესაძლო მექანიზმებზე. და ნუ დასკვნის სახით ისევ დავეყრდნობი თქვენივე ნათქვამს და ვიტყვი, რომ მართლა ეს არის ადამიანის უფლებების და დემოკრატიის საკითხი. ასეთი რამის აკრძალვა, ადამიანის იდენტობა დაუკორექტირო ზემოდან და რა ენაზე როგორ ილაპარაკოს, ეს მიუთითო, წარმოუდგენელია.
და ერთი საკითხიც რომ სამწუხაროდ და ამაში ჩვენი პასუხისგებლობაც არის გულისხმობ ქართულ საზოგადოებას, მის პოლიტიკურ კლასს და რა ვიცი, გნებავთ ინტელიგენციას, ვიხმარამ ძველ სიტყვას, ხო, ამის პასუხისგებლობაც არის რომ დღეს აი ეს საკითხები ხელში აქვთ ჩაგდებული მართლა იმათ, თქვათ იქნება ეს აფხაზეთის იქაური, თქვათ სეპარატისტული მესვეურები თუ აი უცნაური რუსეთიდან მოვლენილი კომივოიაჟორები ხოლმე რომ ამ საკითხით ჟონგლიორობენ და თუ გვინდა რომ ეს ასე არიყოს, მაშინ თვითონ მთლიანად ქართულმა საზოგადოებამ უნდა მიხედოს ამ საკითხს. მეგრული, არა მარტო მეგრული, რა თქმა უნდა, სვანურისაც და იგივე რაც გუბან თქვა, წოვათუშურის, ლაზურის, თქვათ, დაცვას. დიახ. მადლობ დავით, ერთ დეტალსაც დავამატებ თუ შეიძლება. ესე იგი იდენტობასთან დაკავშირებით რომ არის აი შიშები, რომ თქვათ ენაზე ზრუნვა და ენის პოპულარიზაცია, სწავლება, თქვათ მედია ამ ენაზე და ასე შემდეგ გამოიწვევს დაუშვათ ადამიანებში გარკვეული ცნობების გაღვივებას, შემდეგ ცალკე იდენტობის ჩამოყალიბებას და შემდეგ საქართველოს დაშლას. აი ასეთია საშუალო სტატისტიკური ქართველის შიში, რომ ამ ენებზე ზრუნა ბოლოს მიგვიყვანს ავტონომიამდე და ავტონომიებამდე და საქართველოს დაშლამდე. ამის პასუხად ვთქვით უკვე თქვენ ძახსენეთ, რომ გასული საუკუნეებში ქართული სულ არ იცოდნენ უმრავლესობამ ამ კუთხეების მაცხოვრებლებმა, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენმა კუთხეებმა გადაწყვიტეს, რომ ერთი სახელმწიფო ეშენებინათ და სამეგრელო სვანეთის წვლილი უზარმაზარი ამ საქმეში, ხომ? ჯერ ერთი ეს პასუხად. მეორეც აი გაიკითხეთ და უშუალოდ ვთქვათ, აი მეგრულად კარგად მოლაპარაკე საზოგადოებაში, ვინც კარგად იცის და ზოგიერთ სხვა ქართულზე უკეთესადაც იცის მეგრული, ხო? მისი იდენტობა როგორია? მიუხედავად ენის კარგად ცოდნისა. როგორია მისი იდენტობა? თავს ქართველად თვლის თუ არა? მინდა გითხრათ, რომ რა ვიცი, 100%-ს ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობა, ხო, 99. რაღაც რაღაც. თქვა, ხშირად მოაქვთ ეს მაგალითი სხვათაშორისი, ამაზეც ღიად უნდა ვთქვა. ხშირად ამბობენ, რომ აი მე შევხვდი სტუდენტობისას ჩემი კურსელი იყო ესა და ეს, რომელიც ამბობდა, რომ მე ქართველი არა ვარ, მე ვარ მეგრელი. და ამას ყვებიან როგორც ტრაგედიას. ახლა მინდა ვთქვა ესეთი არაპოპულარული ფრაზა, არაპოპულარული აზრი. ვთქვა და ასეა, ვთქვა კონკრეტული ადამიანი, კონკრეტული სახელი და გვარი სამეგრელოში, ვთქვა თავს ქართველად არ თვლის და თვლის მეგრელად. ვთქვა მის იდენტობა არის მეგრული და არ თვლის ქართველს, თვლის ძმად, მეგობრად, კი ბატონო, მაგრამ მის იდენტობა რა, მერე რა დაგვექცა ქვეყანა? ეს ხო მისი ინტიმური საკითხია. სხვათაშორის ერთი ლაზი, ჩვენი საერთო მეგობარი ჩემი და გივისი, დავიმეგობრე როგორ იცით? რესტორანში შემთხვევით შევხვდით ერთმანეთს, რაღაც კულტურული ღონისძიება იყო და მან მკითხა ასეთი რამ, რომ ჩვენზე ამბობენო ლაზებზეო. ლაზებს არ აქვთ ქართული იდენტობა, ესეც არის ის ბევრმა სხვათაშორის ისინი თვლიან, რომ ისინი არიან ლაზები, ისინი ქართველები არ არის. ჩვენზე ამბობენო, ჩვენ გვეუბნებიან ბევრი ქართველი ვიკიჟინებსო, რომ თქვენ ხართო ქართველებიო და შენ რას ფიქრობო, ვინა ვართო ჩვენ? მე კითხვითვე შეუბრუნე, შენ რა გონია მეთქი, შენ ვინახარ მეთქი? მე ლაზი ვარო. აბა მე უთხარი, შენზე უკეთ, მე როგორ შეიძლება ვიცოდე შენ ვინახარ მეთქი? ისე გაუხარდა ეს დამოკიდებულება, რომ აი წამიერა დავმეგობრდით რა. აბსოლუტურად, როგორ შეიძლება თუ კი სადღაც ვიღაცა თვლის, რომ ის ქართველი არ არის, თქვა, როგორ შეიძლება, რა მექანიზმები მაქვს მე რომ ის და ტოტალიტარული მექანიზმების გარდა რა მაქვს, რომ ის დავარწმუნო, რომ ის ქართველია, ხო? და მე ასეთი უამრავი შემთხვევაც რომ იყოს, ხო, თუ ის ადამიანი ჯერ ერთი არ არის უამრავი, ხო, პროცენტულად. ის ადამიანი თუ სახელმწიფოს წინააღმდეგ არაფერს არ ჩადის პირიქით, სახელმწიფოს შენებლობაში აქტიურად მონაწილეობს, რა პრობლემაა? ჩვენ საქართველოში ყავს უამრავი ეთნიკურად არაქართველი მოსახლეობა, რომლის იდენტობა ქართული არ არის, მაგრამ მონაწილეობს საქართველოს აღმშენებლობის საქმეში, ხომ? აი ესეც უნდა გვახსოვდეს, რომ ეს იდენტობა არის ძალიან ინტიმური საკითხი და არ წყდება დაუშვათ ვიღაცების წარმოდგენები და არც საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელოებით მხოლოდ.
Madlობა ბუბა, გივი გიორგი, გიორგი გივი, ალბათ ბოლო სიტყვები და ასე დავასრულოთ დღევანდელი საუბარი, დაველოდოთ კომენტარებს. ბუბა რაც ლაპარაკა ხოს. დინად შვენიერი იყო ეს გამოსვლა და აღფრთოვანებული უსმენდი. საუკეთესო ჩამოყალიბა მართლა ადამიანის იდენტობა გნებავ, დენობრივი იდენტობა გნებავ, სხვა სახის იდენტობა არის ძალიან ღრმად ინტიმური საკითხი რა. და რელიგიური იდენტობა და რელიგიური, რა თქმა უნდა, ხო ახლა ვიღაც აი მაგალითად აჭარლებში, ხო ახლა აჭარლების დიდი ნაწილი არის ქრისტიანი, დიდი ნაწილი მუსულმანია რა, ახლა რა მე რა რომელიმე მათგანზე შეგვიძლია რელიგიის მიხედვით თქვათ რომ ის ცუდი აჭარელია ეს? არა, ხო ცხადია რა. აი ეს მომენტი ახაც რა, დავეთანხმები ბოლომდე უბას და ჩვენ გვინდა როგორც ყველა ერთად აღვნიშნეთ, ჩვენ გვინდა ბევრი საუბარი ამ თემაზე. ეს უნდა იყოს ღია, ამაზე უნდა ვისაუბროთ ძალიან ბევრი საზოგადოების ანუ ყველა დონეზე, აბსოლუტურად ყველა ტრიბუნიდან. მედია უნდა გააქტიურდეს, სახელმწიფომ უნდა იაქტიურდეს, სხვათაშორის როგორი პოლიტიკური გემოვნებისას არ უნდა ვიყოთ ჩვენ თუნდაც აკუფი ადამიანები, ან ჩვენი სვენელები. საქართველოს პრეზიდენტის სიტყვა, რომელიც წარმოითქვა რამდენიმე თვის წინ მეგრულია სვანურიანის შესახებ, იყო პრეცედენტული სიტყვა, მსგავსი სიტყვა მეგრულ და სვანურ ენებზე და მათ სტატუსზე და მათ ბედზე საქართველოს არცერთ მართლოს არასოდეს აღარ. ამიტომაც მივესალმები მსგავს მესიჯებს ხელისუფლებიდან, მაღალი ეშალონებიდან და ეხლა ჩვენ საზოგადოებებმაც უნდა ვიაქტიურო და უნდა დავიწყოთ ამაზე საუბარი, რომ ადამიანებს ძალიან მარტივად დაუხსნათ, რომ აი საშიში არაფერი არ არის ამაში, რომ ვიღაცა მართლა ჩათვალოს, რომ აი არც მეგრულში, არც სვანურში, არც ლაზურში ბუა არ არის ჩვეულებრივი სიმდიდრეა და ჩვეულებრივი მრავალფეროვნება ჩვენ. ისიც რა, აი დათო რა ვიცი, ჩვენ როდესაც დავიწყეთ ამ რადიოზე ლაპარაკი, მთავარი წესი ვთქვით ასეთი, რომ უმსჯელობას უნდა ვერიდოთ და ესე იგი აი ეს უმსჯელობა მგონია მთავარი პრობლემა და დღეს ეს კიდევ ერთხელ ნაცვლად გამოჩნდა, იმიტომ რომ აი თუნდაც ამ მოკლე დისკუსიიდან ჩემთვის მაგალითად ცხადია, რომ საქმე გვაქვს არაპროფესიონალიზმთან, ანუ ხალხთან, ვის ენის საკითხებზე უნდა მიმუშაობდეს და დახუნძულია სტერეოტიპებით და აი ეს მენიშნა ძალიან ნათქვამი, რომ ვთქვათ იქ რად გამოგაცხადებენ თუ ამ საკითხზე პროფესიული დისკუსიის ჭრილში დააყენებ იქ ვიღაცები, თავს არიდებენ რაღაც პოზიციის დაფიქსირებას, როდესაც ეს ენის საკითხები, ესე პროფესიონალების ჩავარდნაზეა აქ ლაპარაკი, ხო? დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე ათეულიც კი შეიძლება იყოს ადამიანების რიცხვი, ვინც ამ თემებზე პროფესიულად მუშაობენ და მათ ევალებათ ამ საკითხის წამოწევა. მეორე კიდევ ერთხელ გამოჩნდა ნაცვლად, რომ ესე იგი მედია არ არის მხოლოდ რაღაცა მოყრილი მარილი კერძზე, არამედ ხშირ შემთხვევაში ძირითადი კერძიც ის არის ხოლმე და აქ არ არის იმაზე, რომ მედია რაღაცას ასახავს. რაღაც მომენტში შეიძლება მედიამ რაღაცები შექმნას და აი აქაც ასე ვთქვათ ამ სტერეოტიპების ერთ-ერთი მთავარი როგორც შანს მკვებავი სწორედ არასწორი ჟურნალისტიკაა და ესეც პრობლემაა და რა ვიცი, ხა ჩემ პირადი გამოცდილები და დაკვირვებით მინდა გითხრათ, რომ საერთოდ არ არის აქტუალური ახალგაზრდებში ეს საკითხები და მაინდამაინც არ განიცდიან და რაღაცნაირად ვიღაცა ინტერესს ეკითხება და ვიღაცა საერთოდ არ აინტერესებს, ასე ვთქვა. ვერ ხედავს ამაში უკვე საფრთხეს, რატომ? იმიტომ რომ ნუ ეხა ჩვენი თაობის ტრაგედია აქ აღარ მეორდება. ეს ხალხი ერთმანეთს ცნობს ახალგაზრდობიდან, პატარაობიდან და ეს ინტეგრაცია უკვე ფაქტიურად ამაზე ალბათ რამე დროს უნდა ვილაპარაკოთ, ქართველი ერის ინტეგრაცია ფაქტიურად აი ბოლო 25 წელია რომ რაღაცნაირად შედგა რა, ასე რომ სულ სხვა ხმები აქვს ახალგაზრდებს და ალბათ მათთვის ძალიან საინტერესო იქნება მეგრულ სვანურ ენებზე როგორც მრავალფეროვნების ასე ვთქვათ ნიმუშებზე ფიქრი ლაპარაკი და შეიძლება სწავლაც კი. და აქ არ არის ლაპარაკი სკოლაში მეგრული ასწავლო სამეგრელოში. არა, შეიძლება ვიღაცას თბილისშიც კი დააინტერესოს ამის სწავლა, იმიტომ რომ ჩათვალოს, რომ ეს რაღაცნაირად ასე ვთქვათ ტრენდული გახდეს. არ ვიცი, რას გაიგებ, აი ეს გოგონა რო იყო სერიალში, რაღაცა ესე იგი ორი წინადადება რო ცნობილი გახადა. ყველამ რო იცოდა ეს მეგრული, არ ვიცი, ის ფრაზა თელმა თბილისმა. ასე რომ ეს ბედიც ასე ვთქვათ მოსალოდნელია და მე არ უყურებ ნამდვილად რაღაც ტრაგიკულად მუქი სათვალით
ამ უკვე მოკლედ ამ ენის მომავალს. დიდი მადლობა. ფიქრობ საინტერესო იყო, თუმცა შეაფასოს აუდიტორიამ. მადლობა თქვენ. გამოჩენისთვის და შეხვდებით აუცილებლად. მადლობა.